უცხოეთში მცხოვრებო ქართველებო, ძალიან მიყვარხარ და გოცნებო თქვენთან შეხვედრას. ღმერთმა დაგლოცოთ. ეცადეთ არ ჩააქროთ თბილი კერა საქართველოში. ასწავლეთ თქვენ შვილებს ქართული ენა და ისტორია, ლიტერატურა. ხშირად ჩამოდით სამშობლოში. ჩვენთან არ ღმერთს. დიდი მადლობა უწმინდესო, უღრმესი მადლობა, რომ დაგვლოცეთ. დალოცილი იყავი.